საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ტექნიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელობით ტარდება UEFA პროლიცენზიის გადამზადების ეგრეთ წოდებული რეფრეშ კურსი, რომელიც ორი დღის მანძილზე მიმდინარეობს და ამის შემდეგ უკვე ყველა მწვრთნელს მიეცემა საშუალება კიდევ 3 წლით გაუხანგრძლივდეს ეს უმაღლესი ლიცენზია და იმუშაონ, რა თქმა უნდა, საქართველოში და უცხოეთშიც. მინდა ყველას მონაწილეს მადლობა გადაუხადო, რომ ჩამოგზავნდნენ. ყველანაირად ვითარდება ფეხბურთი კიდე წინ მიდის და წინ მიდის და ამიტომ აუცილებელია რომ ყველანაირი ინფორმაცია მივიღოთ ჩვენ ამაზე და ფაქტია რომ ეს ინფორმაცია მოდის. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და ძალიან ვაფასებთ. მე შოთი ჭიხო ჩვენ უკრაინაში დავამთავრეთ და შემდეგ გვიწევდა უკრაინაში ესე ვთქვათ სიარული და ფაქტია რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის რომ საქართველომ აიღო ეს საშუალება რომ პროლიცენზია გაცეს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და თან რა თქმა უნდა სახლში ვართ და ყველანაირად კმაყოფილები ვართ.